ეკლესია გაენა თელი მიტროპოლიტი მეუფე კალისტრატე ბაგრატის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარში დაკრძალეს ლიტურგია ეპარქიის დროებით მმართველმა რუსთავის მიტროპოლიტმა იოანე გამრეკელმა შეასრულა. იმ სიყვარულის შესაბამისი, რაც მეუფემ დათესა მისი გასვლამ ქვეყნიდან, დიდი წუხილი დატოვა, მაგრამ მის მიმართ სიყვარულმა გამოიღოს ნაყოფი ლოცვისა, ქველმოქმედებისა, ერთგულებისა, უფლისა, ერისა და ეკლესიისა. ერთმა დაუთოს მისი კვდავის სულ. იგი იყო ქუთათელ გაენათელი ცაგერ ლეჩხუმ სვანეთის მთავარი ეპისკოპოსი. 127 ეკლესია გვაქვს ნაკურთხი ერთად და მან მთელი ამ ხნის განმავლობაში დიდი სითფო, დიდი სიყვარული, ამავე დროს მისი დიდი ოცნება იყო ბაგრატის ტაძრის აღმშენებლობა და კიდევაც მოესწრო ამას და გააკეთა ეს უდიდესი საქმე ღვთისნებით და ღვთის განგებით. სათასასუფეველში ვაცილებ ჩვენს მეუფეს ქუთათელ გაენათელ მიტროპოლიტ მეუფე კალისტრატეს, ჩვენს უსაყვარლეს, უტკბილეს, უთვილეს მეუფეს. ძალიან მძიმეა ჩვენთვის თითეული ჩვენთაგანისათვის მის ხელში აღვიზარდეთ და ძალიან მტკივნეულია და რა ვიცი, ყველა ქუთაისელს, ქუთაის გაენათის ეპარქიის ყველა მკვიდრს უსამძიმებ აი ამ დღევანდელ დღეს. ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი მეუფე კალისტრატე ბაგრატის ტაძარში მისი ანდერძის საფუძველზე დაკრძალეს. დაკრძალვას სასულიერო პირები, მრევლი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. ეს იყო ძალიან დიდი პიროვნება, ძალიან დიდი სასულიერო მოღვაწე და ძალიან დიდი ადამიანი. ასეთ ძიმე წუთებში ცოტა გვიჭირს კიდევაც ჩვენი ემოციის შეკავება. მეუფე კალისტრატე დაკარგა სრულად საქართველომ და თითოეულმა ქართველმა. მეუფე იყო ჩვენი სულიერი მამა. ძალიან საყვარელი იყო, ძალიან დამხმარე ყველას. არ არსებობს ადამიანი, რომ ის არ დახმარებოდა. ძალიან გული გწყდება მის გარდაცვალებისგან. უსამძიმრებს სრულად საქართველოს მეუფე კალისტრატის გარდაცვალებას, უსამძიმრებ ყველა ქუთაისელს და ზორიოდე სიტყვით მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი ადამიანი იყო მისი სულიერი მოღვაწეობით, მისი ღვაწლით ქრისტიანობის მიმართ, მართლმადიდებლობის მიმართ. ეს ძალიან უყვარდა მთელ ქალაქს და მთელ საქართველოს და ძალიან სამწუხაროა, რომ დაგვაკეთა ასეთი დიდებული ადამიანი. რა გითხრათ რა, როგორ კარგი პიროვნება. უსამძიმრებ მთელ საქართველოს, რომ იყოს მშვიდობა აწი. ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტი მეუფე კალისტრატე ეპისკოპოსად 37 წლის განმავლობაში მსახურობდა. მის მიერ საქართველოში აღდგენილია ხუთი: ზემო სვანეთის, ქვემო სვანეთის, ხონისა და სამტრედიის, ვანისა და ბაღდათის და ტყიბულის ეპარქიები.